Şemit zile gădmo vine tulos, şemdext umartan, agent ocratia, halchis zalis, aha liberal de bebida, tveli ritorica partnere bismi samartit. Vista rato mutzodeps agentebs halchis zalada, azianebs tuara mati ganzcha de bebi partnere btan urtiertobas. Dimitri Khundadze upasuxebs xamis kurieris, kitxobs saqamushto bisabat no Dimitri, madloba, tkuens ratkma unda ro monatsileobt gadatsemashda, vidre gadaval, bolo tserilze vtkva tkuens ganzcha de bebze, saubrobdit ekhla Mikhail Saakashvilis jamrtelobastan dakavshirebit natsionaluri mozraob ერთ-ერთი წევრი გვერდვებოდა პირდაპირ ეთერში. Თქვენ იყავით დავით სერგენკოსთან ერთად, თუ არ ვცდები, ვინც პირველად შეხვედით აი გდანის ციხეში, მაშინ პატიმარი სააკაშვილის მოსანახულებლად. დღესაც, რადგან იქ იმიხართ უფრო ვთქვათ ერკვევით ამ სამედიცინო სფეროში, თუ გაქვთ ინფორმაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, ან დასკვნას თუ გაეცანით და აი რას გვეტყოდით, პარტია ამტკიცებს, რომ მისი დიაგნოზი იმდენად მძიმეა, რომ მისი გადაყვანა, ვთქვათ, დასაჯდელი გადავადება წესით კანონთან წინააღმდეგობაში არ მოდის. Როგორია თქვენი პოზიცია? Კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მე ვფიქრობ, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე თუ რეალურად ეს რუნი საგანია ყველასათვის, პირველ რიგში მისი პოლიტიკური მეგობრებისათვის, ეჯერ მეპარებარო ოჯახის წევრები ამას ძალიან წუხან. Პრინციპში მთელი სახელმწიფოს საზრუნავი გახდა. Mă pentru Mihail Saakashvili იქცევა ისე რისაც ჩამოვიდა და მისი პოლიტიკური მეგობრებიც სწორედ იმ სცენარის მიხედვით იქცევიან და აქტიურობენ რისაც დაიგეგმა მისი ჩამოყვანა, იმიტომ რომ ხა მიხეილ საკაშვილი რისთვის დაიგეგმა მისი ჩამოყვანა, ამას ვკითხო. Მე რისთვის დაიგეგმა, კიდევ ერთხელ ამბობ, მიხეილ სააკაშვილი არის დესტრუქციის ავტორი. Მაგრამ მე ვფიქრობ, ხა მისი ავტორობა ნაკლებად არის ანგარიშ გასწევი, რამაც მე ვფიქრობ, ეს არის იმ დიდი სცენარის ნაწილი, სადაც მიხეილ სააკაშვილი არის იმ როლის შემსრულებელი, ყოველ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო იმ როლის შემსრულებელი, რაც ქვეყანაში შექმნა არეულობას. ეს მათ ქონდათ მოლოდინი, რომ საზოგადოება მის ასე ვთქვათ ასეთ საქციელს მიიღებდა და იქნებოდა მათთვის სასარგებლო რეაქცია საზოგადოებაში, რომ ასე ვთქვათ ქუჩაში გამოვიდოდა საზოგადოების უდიდესი ნაწილი, მაგრამ საზოგადოების ქცევაც არის იმდაგვარი და ადეკვატური, რაც ნახეს, რომ ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი როგორ მოიქცა, რა ფორმით ჩამოვიდა და რას გეგმავდა, ან ახლა როგორ იქცევა. Მაგრამ მოდით ეს გადავდოთ, რადგან მთავარი საზრუნავი. Თქვენ თქვით, რომ სცენარის ნაწილია, ვინ წერს ამ სცენარს, ანუ ვის გულისხმობთ, თუ პარტიის გეგმებს გულისხმობთ? Დიდი სცენარი, რა თქმა უნდა, ეს ქვეყნის შიგნით არ იწერება და როგორც ჩანს, ხელისუფლება, რომელიც არ არის დაკვეთების უპირობო შემსრულებელი, ის მიუღებელია სწორედ დიდი სცენარის ავტორებისათვის. ვისი დაკვეთების? Მით უმეტეს, გარე დაკვეთების, დიდ პოლიტიკაში, როგორც ჩანს, პატარა ქვეყნის ინტერესები, როდესაც ასე მაღალ ხარეში აყავს ხელისუფლებას, ის ხელისუფლებები მიუღებელი ხდება, რამე თუ დიდ პოლიტიკას მათი გადმოსახედიდან ისინი ხელს უშლიან. Ამიტომ, როგორც ვინ არიან ეს გარე ძალები? Ბევრჯერ ჩაგეკითხეთ უკაცრავად, მაგრამ აინტერესებს, ვის გულისხმობთ, რომ მითხრათ? Შეხედეთ, წაკითხოდია უკვე ეს სცენარი და ხედავთ, რომ რეგიონში ურთულესი ვითარების დროს, როდესაც პრაქტიკულად საომარი მოქმედება აქტიური მიდის უკრაინაში, მაგრამ აქტორები არ არიან მხოლოდ უკრაინა და რუსეთი, ჩართულია პრაქტიკულად დასავლეთის უდიდესი ნაწილი და ძალიან მძიმე ვითარებაა. Ძალიან მძიმე ვითარებაა რუსეთის აგრესია. Ну, ხა ეს რუსეთზე ჩვენ არ უნდა გვიკვირდეს, ხა ეს მათი ჩვეული მეთოდია, ჩვენ საკუთარ თავზე გვაქვს გამოსტილი. Მაგრამ როგორც ჩანს, დიდ სცენარში საქართველოს როლი იყო ის, რომ მეორე ფრონტი უნდა გახსნილიყო ქვეყანაში. ეს პრაქტიკულად ყოველდღია ეს მოწოდებები, შეძახილები. ხა აღარ ჩამოყვები სათაოდ, ამას უბრალოდ აი ბოლო დროინდეს, მაგალითად უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ლაპარაკობს იმაზე, რომ საქართველომ უნდა გაასახიანოვოს, რომ იარაღი მიაწოდოს. ყოველდღიურია პრაქტიკულად ეს საუბრები, ის რომ უშრობის საბჭოს მდივანი გვთავაზობს, რომ შემეშველოთ მსხვერპლში, რომ მხოლოდ უკრაინელი ბავშვები და დედები არ იღუპებოდნენ. თქვენ საუბრობთ ახლა უკრაინულ მხარეზე და ეს გასაგებია, ეს გაცხადება მოსმენილი. არა, უკრაინულ მხარეზე. აი ეს მინდა ზუსტად ვკითხოთ, მაშინ ვის გულისხმობთ, რა გაგებით ამბობთ? იცით, რომ წერილები შინ არსებობს, ამას ხვდები, მაგრამ უკრაინა ომშია და ვთქვათ, მათ შეიძლება კიდე რაღაც, არ ვიცი, ემოციური განცხადებები ქონდეს, არ ვიცი, ნუ ეს დიდი პოლიტიკა ნამდვილად, მაგრამ სხვა ვინ დგას
ასეთი ვისაც რაში უნდა აინტერესებდეს ამ კონდეს სურვილი ამ ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნის. Სამხედრო სტრატეგიიდან გამომდინარე შესაძლოა საქართველოში მეორე ფრონტი სასურველ შედეგზე გასვლისათვის მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ ეს ჩვენი ქვეყნისათვის არის სახიფათო სასიცოცხლო სარისკო და რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაზე უმთავრესი არის საკუთარი ქვეყნის და საკუთარი საზოგადოების ინტერესების დაცვა და თუ ხედავთ დიდ სურათშიც, გლობალურ სურათშიც ყველა ქვეყანა საკუთარი ინტერესებიდან გამოდის. Ახლა რა თქმა უნდა აქ პიარ ტექნოლოგიები არის ამუშავებული და თითქოს დიდი ქვეყნებიც დასავლეთიც, ევროპის ქვეყნებიც, სხვა დამხმარე, ასე ვთქვათ, ამ პროცესში მონაწილე ქვეყნები დიდი თუ პატარა, არის იმ ლოზუნგით, რომ უკრაინას ვეხმარებთ, მაგრამ პრაქტიკულად ისინი იცავენ საკუთარ ინტერესებს. ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, ამაში არაფერი არ არის გასაკვირი, მაგრამ თუ ახლა ამხელა დიდი ბრძოლა საქართველოს ხარზე აქვს ვინმეს გათვლილი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის დამღუპელია და რა ვიცი, გაუკვირდება, რომ ჩემთვის, ჩემი პოლიტიკური გუნდისთვის და ნების ოპოზიციას ასე უნდა იყოს, რომ უმთავრესი უნდა იყოს საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვა და არა ვთქვათ, მხოლოდ სხვისი ინტერესებით მოქმედებდე. აი სწორედ და დიდ, ასე ვთქვათ, სცენარში, რომ საქართველოს ხელისუფლება აღმოჩნდა უპირობო დაკვეთების არ შემსრულებელი, ამ დიდ სცენარში ის უკვე მიუღებელია და მე შევამჩნიე, დავასრულებ თუ შეიძლება, მე შევამჩნიე. თქვენ იყავით გუნდის წევრი, ასეთი დაკვეთა ღიად მოდიოდა და ჩვენ ღია განცხადებები საერთოდ სხვა გვარი გვესმის, ბატონ დიმიტრი, დავასრულებ უცებ კითხვას. მეც მინდა დავასრულებ. Და იგივე, და არა, და დაგასრულებინეთ უბრალოდ ჩაკითხვა, მაგრამ პარტნიორი ქვეყანა, რომელიც საკმაოდ დიდი დიდ თანხასდებს, თქვათ, ამ ქვეყნის განვითარებაში, გულისხმობ ამერიკის ელჩი სადმე თქვენს კრიტიკას და შეერთებულ შტატებს. და თქვათ, არა მხოლოდ NGO-ებს აფინანსებს, იქ სასამართლოს განვითარების პროექტები, საგანმანათლებლო გაცვლითი პროგრამები, ძალოვანების ტექნიკური გადაიარაღება, ანუ ამ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მერე თქვათ ქვეყანას ავნოს. ანუ მინდა რომ განმიმარტოთ ამ ბრალდების მიღმა რა დგას. კი ბატონო, ლოგიკას მივყვეთ. როდესაც NGO-ები ფინანსდებიან და არასამთავრობო სექტორს მნიშვნელოვანი როლი აქვს ნებისმიერ ქვეყანაში პოლიტიკის ფორმირებისათვის და სექტორალური განვითარებისათვის, მე ვფიქრობ, რომ ამ როლს ისინი არ უნდა გასცდნენ. და არასამთავრობო სექტორი, როცა პოლიტიკურ სცენაზე ადის და აკეთებს განცხადებებს, შეგახსენებთ, როცა ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბება პირდაპირ რუსთაველზე შეკრებილი ხალხის იმ, ასე ვთქვათ, მოტივით, რომ ევროპა გინდა თუ არ გინდა, ბოლოს აღმოჩნდა, რომ თურმე ევროპა გინდა, არ გინდა, ეს იყო მხოლოდ ფასადური და იქ მთავარი აქცენტი უნდა გაკეთებულიყო, შემდეგ გაკეთდა კიდეც, რომ ტექნიკური მთავრობა, ანუ ხელისუფლების შეცვლის და ამის უკან იდგა. რა თქმა უნდა, როდესაც ის არაბ სამთავრობო სექტორები, რომელიც აქტიურად სცენაზე არბიან და ითხოვენ ხელისუფლების გადაყენებას და დაკომპლექტების სცენარიც კი წარმოადგინეს და ისინი ფინანსდებიან უცხო ქვეყნის ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, მეგობრებისაგან, პარტნიორებისაგან, რა თქმა უნდა, მათი პასუხისმგებლობაც არის. სწორედ ეს იყო ჩვენ დავსვით კითხვა, რომ ემიჯნება თუ არა ამერიკის ელჩი უდიდესად მათი მხრიდან დაფინანსებულ არასამთავრობო სექტორს ამდაგვარ პოლიტიკურ ნაბიჯში, ამ ქმედებაში, რომ ისინი ითხოვენ ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებას. ანუ ამერიკის ელჩის ხელისუფლების შეცვლა, ბატონ დიმიტრი, მინდა რომ გავიგო კარგად, რას გულისხმოთ, როდესაც ელჩთან და იგივე პარტნიორ ქვეყნის წარმომადგენელთან გაქვთ კითხვები ან პრეტენზიები. მე კითხვა მექნება, გავეცი თუ არა პასუხი და თქვენი ინტერესი დაკმაყოფილი და იმაში თუ არა რატომ დავსვით კითხვა არასამთავრობო სექტორთან მიმართებაში პარტიორები და დაფინანსების მოვისმინე პასუხი, რატომ დასვით, რატომ დავსვით კითხვა, საჭირო იყო თუ არა ამ დასმულ კითხვაზე პასუხი? მე ვფიქრობ, საჭირო იყო, რადგან ამაზე კეთდება იგნორი და თურმე კითხვის დასმა ყოფილა დასავლეთზე გალაშქრება, მე ვფიქრობ, ეს არის დასავლური კათაღიქნება თქვენი წერილები. ეს არის, ეს არ არის დასავლური, ეს არ არის ამ დასავლური, მე ვფიქრობ, ეს არის სწორედ დასავლური სტანდარტი. თუ ეხა კონგრესმენი, რომელიმე ელჩს კითხვას უსვამს და ეს აღიქმება პარტნიორობის, პარტნიორული ურთიერთობის საწინააღმდეგო დარგონია,
რომ ასეთი სტანდარტი იყოს დასავლეთში, ამერიკაში, არ ობელი ევროპულ ქვეყანაში. ვალდებული ვარ შეგახსენოთ, კარგახნის წინ გაკეთებული იყო ეს განცხადება, მაგრამ იგივე net price, იგივე ჩვენი ქვეყნის პრემიერი, რომელმაც თქვა, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები აზიანებს პარტიორთან ურთიერთობას. Net price-ის განცხადება, რომ ვაშინგტონში ჩდება კითხვები, ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ფაქტია, რომ პარტნიორებს რჩებათ ეს შთაბეჭდილება, რომ ეს არის რაღაც ანტიდასავლური რიტორიკა. Თქვენი მხრიდან, ანუ დასავლეთში სამბერო ჩდება კითხვები. ხო, როცა კითხვები ჩდება, იმას ჭირდება პასუხები. Ჩვენ სწორედ კითხვები გავაჩინეთ. Ჩვენ და ჩვენი მხრიდან არ იყო არც ერთი შეურაცხყოფელი სიტყვა. სხვათაშორის ელჩი გაცდა მაშინ მახსოვს დიპლომატიურ ენას და თქვა, რომ მე ის არ წამიკითხავს და შემდეგ თქვა, რომ ტყუილია. Მე რას მოუყევი ახლა? Კი, თუ არ ჩდები. Ხო, იყო ასე. Მე რას მოუყევი ახლა? ტექნიკური მთავრობის ასე ვთქვათ, საკითხის გახმოვანებელი სარასამთავრობო სექტორი. Იგივე თქვა, დასავლეთ ხელ დაფინანსებული. Თავსით კითხვა, ემიჯნება თუ არა ამას? ამას ჭირდებოდა თუ არა პასუხი? Რა იყო აქ შეურაცხყოფელი? Და შეურაცხყოფელი მე მგონი ის იყო, რომ არ მკითხულობ, არ წამიკითხავს და პასუხი ამაზე არ იყო. Მოდით ეს ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე და მე არ მინდა საეთერო დრო ამაში გავხარჯოთ, იმიტომ რომ ეს ბევრჯერ ახსენეთ და ბევრჯერ ეს კითხვები ჩდება, ბატონო დიმიტრი, და ამიტომ და ეთქვა პირველად საუბრობ ჩემს გადაცემაში, მაგრამ ვის წარმოადგენს ელჩი, როდესაც ელჩზე საუბრობთ? Ის ხო წარმოადგენს მთავრობას ამერიკის. Ანუ შესაბამისად ვაშინგტონიდან დაისვა ზუსტად ეს კითხვები და ამით ხომ არ აზიანებთ იგივე ხელისუფლების შესაბამისად ქვეყნის ურთიერთობას პარტნიორთან, როდესაც ასეთი ეჭვები ჩდება მათი მხრიდან და თან ხელისუფლების მისამართითაც გაჩნდა ეს კითხვები? თქვენ უმრავლესობის წევრი ხართ, დღემდე ხალხის ძალა, ქართული ოცნების წევრები იყავით და ნუ ასე შემდეგ, რატომ ჩდება ეს პარტიულ ურთიერთობებს აზიანებს არა კითხვების დასმა, არამედ პასუხგაუცემელი კითხვები? Მე ვფიქრობ, როდესაც პასუხი გაეცემა ამა თუ იმ კითხვას, ალბათ ის პრობლემა იქ უნდა დასრულდეს, თუ კი პასუხი არის ადეკვატური, პასუხი არის ამომწურავი და პასუხი არის მისაღები. რატომ ამერიკის ელჩს დაუსვით კითხვა? ჩემთვის და ჩვენთვის ქვეყნისათვის მთავარი პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები. ამიტომ მისი წარმომადგენელი ქვეყანაში ჩემთვის არის როგორც პოლიტიკური არბიტრი. რა თქმა უნდა, მე მას დაუსვამ კითხვას იმაზე, როცა არასამთავრობო სექტორი ასე იქცევა. Ამ თქვათ, უკრაინის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები, უშრები საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ სხერფში უნდა შევეშველოთ. Ის რომ მაგალითად უკრაინის ელჩი ამბობს იმას, რომ იარაღს რატომ არ ვაწვდით. Მაგალითად ის, რომ მე მახსოვს ელჩმა ქართულად გვითარგმნა, რომ ომი მას არ სურს. ერთი ამერიკელი მნიშვნელოვანი ამას მეუბნება, მაგრამ მეორე ამერიკელი ვის გულისხმობ ფონდის წარმომადგენელს, მაკეინის ფონდის ხელმძღვანელს, რომელიც იყო ამერიკის დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი და ამბობს, რომ საქართველოს უნდა შეუერთდეს სანქციებს. ხო, თუმცა ის ოფიციალური პირია და ის ექსპერტი, ბატონო. რა თქმა უნდა, მაგრამ ის სვამს შემდეგ ექსპერტი. კი ბატონო, ის მას უსვამს ჟურნალისტი კითხვას. კი, მაგრამ ეს ხო შესაძლოა, რომ გახდეს ხელმეორე ინტერვენციის საბაბი რუსეთისთვის? Და ის პასუხობს, მე რა, რუსეთი ხო მაინც ომს ვერ მოიგებს საქართველოში, უკრაინას ვერ იგებს რუსეთი ომს და ღერთვა რო გასო ასე დასრულდეს, მაგრამ ხედავთ უკრაინაში რა ხდება, განადგურებულია მთელი ქვეყანა პრაქტიკულად და არის სხვერპლი ძალიან დიდი. მოდით თქვენ ახსენეთ, რომ ის იმ პერიოდისაც არ იყო ოფიციალურ წარმომადგენელი. იზინგერი არის თუ არა, ცოტა ხნის წინ იყო მახსოვს. იზინგერი არის თუ არა ოფიციალური წარმომადგენელი ამერიკის? არის, რა თქმა უნდა. როდესაც კიზინგერი აკეთებს განცხადებას და მოუწოდებს უკრაინაში მებრძოლ ქართველებს, რომ ჩავიდნენ ქვეყანაში, საქართველოში და ასე ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლები გაყარონ იქიდან. როდესაც ევროპარლამენტარი გრიგოროვა აკეთებს განცხადებას, რომ გააგებინეთ ხელისუფლებას, საზოგადოებას მოუწოდებს, ქართულ საზოგადოებას, რასურს მას? სხვათაშორის ხელისუფლებამ კარგად გაიგო რასურს საზოგადოებას და კონსტიტუციაში ჩაწერა, რომ მას სურს დასავლური ღირებულებები, მას სურს ევროკავშირში გაწევრიანება, დავასრულებ თუ შეიძლება, და ნატოში გაწევრიანება. ასევე დღესაც იყო მოწოდება, შეხედეთ, ფონ კრამონი მოუწოდებს, რომ საზოგადოება იყოს უფრო მეტად აქტიური, რომ ასე ვთქვათ, ხარში დაუდგეს საკუთარი პრეს მიხელ სააკაშვილზეა საუბარი და მას არ ქონდეს ასეთი ირონიული დამოკიდებულება. ეხლა შეხედეთ, რატო საუბრობთ აგენტოკრატიაზე. აქ ხედავენ ჩვენი ასე ვთქვათ
partneri, ქვეყნის აგენტოკრატიული ჯგუფის წარმომადგენლები, რომელიც ძალიან ძირითადად დასავლეთ მოძრაობის ძველი მეგობრები. Აგენტოკრატიაზე თუ გადავედით, ცალკე უნდა გკითხოთ, მე ის პასუხი დაგასრულებინეთ, რომ აგენტოკრატია ეს რაღაც ახალი ტერმინი გაჩნდა თქვენს წერილებში, წავი კითხემ ეს წერილი და მაინტერესა 25 ჯერ გაქვთ ეს აგენტოკრატია ნახსენები. Ეს არის opoziția, სამოქალაქო სექტორი, ელც მოიხსენებთ ამ ანუ ყველა ვინც ხელისუფლებას აკრიტიკებს. Ანუ ეს ყველა იგულისხმება რომ არიან აგენტები. აი ესეთ მას ტოვებს წერილი და ამის თქმა გსურდა წერილი თუ სხვა რამის. Როდესაც უკვე წაკითხვადია ის რომ მცდელობა მიდის სწორედ ამ ჯგუფიდან რომ ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვალოს და ვთქვი უკვე რატომაც, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არ არის მათთვის მორჩილი ხელისუფლება, ყველაფრის შემსრულებელი, საჭიროა ომი წავა ომზე და სხვათაშორის ესაც ღიად გაჟღერდა. Მე ხა არაფერს ქვედინებებში არ მეძებ, ეს უკვე ზედაპირზედებს. Გაჟღერდა რომ მიხეილ სააკაშვილია სწორედ ის წარმომადგენელი ხელისუფლებისა, რომელიც ომს აწარმოებს. Ეს ხელისუფლება ომის წარმოებელი არ არის, გახსოვთ ალბათ, ხომ ეს? Ხელისუფლების შეცვლის ცდელობა ყველაზე აქტიურად დაიწყო 2020 წლის შემდეგ. Ალბათ გახსოვთ, როდესაც შარლ მიშელის დოკუმენტში აისახა 53% და პირობად ჩაიდო, რომ თუ კი 53% ვერ მიაღწევა თვითმართველობის არჩევნებზე, ჩამკეტე სხვადასხვა კონსტიტუციაში 40% და რა 53. ხა 53 ეს კიდევ რატომ? Ალბათ ჩამკეტით ზევით უნდა იყოს, იქნებ ხელმეორედ ვერ გადალახოს ხელისუფლება, მართულმა გუნდმა არჩევნები. Და თუ კი პირობა იყო, თუ 53% ვერ მიაღწევს თვითმართველობის არჩევნებში, მაშინ საპარლამენტო უნდა ჩატარდეს თავიდან. შეხედ უკვე მცდელობა იყო, ეს აბსოლუტურად ცდება ყველაფერს. ყველაფერს. Შემდეგ იყო ის ფედის გაყალბებული მონაცემები. Არჩევნები მინდა დავასრულო ეს, ასე ძალიან გთხოვთ. Და შეხედეთ, ხო ეს არ არის მოკლედება, მაგრამ მაინც. Შემდეგ გამოიყვანეს ხალხი საზოგადოება ევროპა გინდა თუ არ გინდა და ამ შეფარულ ემოციურ ფონზე ეს იყო მზადება ემოციური სამზადისი შემდეგ სცენარში დაგეგმილი შესაძლო რევოლუციისათვის. გამოიყვანეს ხალხი და შემდეგ უკვე წაკითხვადი იყო ის რისაც გამოიყვანეს. შესაძლებლობის ფანჯარა გახდა, შეგეთ ემოციებზე ნადირობა დაიწყო. სხვა მათთვის სასურველი ხელისუფლება ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ოპოზიცია ვერ ახერხებს საზოგადოების აზრის მობილიზებას, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ არჩევნებზე. ამიტომ დაიწყო ნადირობა ემოციაზე გაჩნდა, შემდეგ უკვე ტერმინი შესაძლებლობის ფანჯარა აფხაზეთსა და ოსეთზე, რომ უნდა ჩვენ გაგვიაქტიურებინა საომარი მოქმედებები და გამოგვეყენებინა ეს სიტუაცია. Რა თქმა უნდა, ეს დამღუპველი იქნებოდა, იმიტომ რომ რუსეთთან ჩვენ პირდაპირ ომს ვთავაზობდნენ დაწყებას, რომ ისევ აფხაზეთი და ისევ ოსეთში გაგვიახლებინა ჭრილობა. ეს, რა თქმა უნდა, მიუღებელი იქნებოდა. შეხედეთ, ეხლა კიდე წამოწეს, ეს ქვეყანა შენია. ევროკავშირი აფინანსებს სხვათაშორის ამას. Ეს არის დაფინანსება შესაძლო სასურველი მათთვის, აი ბაგეტოკრატებისათვის რევოლუციისათვის. რა ქვია? ეს ქვეყანა შენია. რა თქმა უნდა, ეს ქვეყანა არის პირველში ამ ქვეყანაში რევოლუციის მოწყობა. მინდა რომ შევაჯამო აი ამ ბაგეტოკრატების ეს ჯგუფი, აგენტოკრატების ეს ჯგუფი პრაქტიკულად ევროპულ და დასავლურ ღირებულებებს უკეთებენ ხარაკირს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი მიდგომა არის პრევენციული, ჩემთვის ჩემი გუნდისთვის, ჩემი თანამოაზრეებისათვის ევროპული ღირებულება არის. Ანუ ამერიკის ელჩი ევროპულ ღირებულებებს. ამერიკის ელჩი უშვებდა შეცდომებს და მან ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა. Და ეს აზიანო იყო. მისი პასუხგაუცებელი კითხვები. პირდაპირ ამბობ, მისი პასუხგაუცებელი კითხვები. რაზგულის ხო? მაგათაც ის რაზგულის ხო თავარ შეცდომად. აი, რატო გეკითხებით, იცით, ამერიკის ელჩიო, როცა ხარ პარტიორ, უმთავრესი პარტიორის წარმომადგენელი და იქ დეპუტატებს, ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატებს, მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირას, მაგრამ თანამდებობას არ აქვს მნიშვნელობა. შიდა საპარლამენტო თანამდებობას გულისხმობ, აუცილებლად უნდა გაცე პასუხი. როდესაც ჩვენ ვეკითხებით, იყო თუ არა შეხვედრა ბატონ ბიძინაევანიშვილი და ამბობს არა. Და მე ამბობს რომ შეხვედრა ბატონი ბიძინას წერილს წავიკითხეთ მე ჩვენ და იქ პრაქტიკულად იყო. მან დაადასტურა ეს შეხვედრა. დაადასტურა. ეს ბატონი ბიძინას დაადასტურების შემდეგ იყო, მისი დასტური. Და შემდეგ იყო არგუმენტი რომ ის შეხვდა და განიხილავდნენ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების საკითხებს. Კი, მაგრამ თუ ეს იყო ეკონომიკური საკითხები, დასამალი არ არის. დასამალი არის ის, რაც დასამალია. Да, амазе майнц аравин арсаубробс, разе иqo am шехведразе саубари. Ту ицит ми пасухет. Ეს არის საკითხები, არის საკითხები,
Romans Picroprom. Magram ici razei, o saubari, am șeful de razei, tu când gaug te informație. Mi-ar fi bătut obiții asta razei, o saubari. Magram mei zvițirom, e saubari, el ce spune, da sa mali gahta. Magram ratko unda, ari sagit hebi, Romans hod, e saricom, si șeful de riz, argașgere, bizda, argașgau lebiz gam. Dubat nu Dimitri, tu ești saubrum, ta americii selcse, ar ce vrei să axene, ta zalia mi-a dat ithod. Rom, esari selci, rom, amest, tu ești am ferial și șerba macure, bo zahara, ako stak ithuli, da, mi to mi-a dat ithuarom. Adare, teoria ta, stormetic lamde, da, stormetic li șemdeg, heli suplebebis, dros, democrati, zganu, tare baze saubrum, ta ertert, magalitat, ca tu mohoani li rom, dres, uprometi democratia romari, sa amis dama, da, sturebelia, tu ești eril romovi, și eliom, raval partii uli parlamenti. Sorry, Americii zelcis, da, Eurocavșerii zelcis, dam sahure, mi ce izleba itkvas, ședga iz parlament, imi trebuie guahsos, hoelas, facilitatore, mi se rogori chartuloba, da, facturat politicul crizi sa atsta mașin cu egada. Tkvenki, am bohebul sa șorisi, ca vid, vin smeream proporțul nulovani barieri, sinah, de gtavi, da, magram, drisam obtrom, esari, sa hoelas, mi trebuie, ca ține heli suplebis, drosul, ori partia, i cotu, ori opozicioneri, da, parlament, ce tkven, cerul și cert, da, hlaris, bravo, partiuli. Anu, am Americii să-l ce s-au brut, tot cu atât mas un dar arat democratii, cu ei nici da zi a ne bada să șem. Deci, mi-a rog, pe vrie să te izguaxos, mi-a rog. Ac holod, da mi s-a marte barom, holod, Americii se elcia, amis. Nu, zili, da, dacă tu obiți adresatii, tu ai elcia, da, mi-a rog. Ara, dacă tu obiți adresatii, pe vrie, ma gata, ti s-rom. Eurocamșici, când se vrea nebis, sakit hi, samoicra, da, umokle si vada, ikna, da, se se bulte, es vada, am vada, ce da, vor fi hapangi. Da, ta vida kiliki sagani gahta, titkos, Sozar Subari, da, Dimitri, Hunda, Zetfli, da, Asurom, Expres, Ešev, Zlebeli, o, ce se mne, telma Eurocamșici, am ieșit, zgada, scoate leba. Scoate, ce zis, Esu Samar, tu damu, kide buleba, i-o, ce mne, Twitter, Eurocamșici, zgada, ca su talbat. Ungretis premier ministris transhadeba, Rusa Martoiko, Sakartvelos, Mimar damokidebuleba, da, are erti magali politikuri tamamdeobis pirebisgan, aseve iqo Polonetis, tu sorat baxos premier ministris ganats, rom demokratia kitkvis nishnis kvesha Evrokavshirshi. Ehla, ის რომ მრავალპარტიულობა, რა თქმა უნდა, ეს მისაღებია, მაგრამ მაშინაც ვამბობდი მე, რომ ადრე იყო ეს მოვიყვანე ელჩის ძალის ხმების მაგალითად, ხო? აი ეს პროპორციული ის რომ პარლამენტი რომ დღეს შედგა ხო არის ამ ელჩების დამსახურება. მაგრამ ნახეთ თქვენ რომ ჩემი წინასწარი პროგნოზი რომ ნადრევი იყო proporțiul sistemului ასე ერთბაშად გადასვლა საკუთარ გუნჩიც ხო დამსაკითან დაკავშირებით. Ხო, ეგრეთ წოდებულ ამბოხებულ დეპუტატებს. ხო, ამბოხებული დავარქვეს. Მე მას შეხედეთ პარტიული სპექტრი ამისათვის მზად არისო. Და შემდეგ იყო ფანჩატურის თაყრილობები, როცა პარლამენტში არ შემოდიოდნენ. როდესაც სპექტრი პოლიტიკური არის ასეთი მოუმზადებელი, რა თქმა უნდა, იქ სარისკოა და მაჟორიტარული სისტემა არის გარანტი სტაბილურობის. Და სხვათაშორის მაჟორიტარული სისტემა თვითონ ამერიკაში სრულად მაჟორიტარული სისტემაა. Ისე რომ უსამართლობის განცდა, რა თქმა უნდა, ქვეყანას აქვს, იმიტომ რომ შეგეთ საზოგადოების დაცულობის ხარისხი ძალიან მოკლედ. Რატომ ვერ მიიღო საქართველომ ის სტატუსი, რაც მიიღო მოლდოვამ და რაც მიიღო უკრაინამ? გავიგეთ მაკრონის განცხადება, რომ ომი იყო ძირითადი გამსაზღვრელი იმისა, რომ ეს პროცესი დაჩქარდა და უკრაინას უპირობოდ წარედგინა ეს. Თუ შეიძლება დავასრულოთ ეს ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ, დრო ამოგვეწურა. მაგრამ შეხედეთ, როცა საზოგადოების დაცულობა, აქ ორმაგი პასუხი იქნება დემოკრატიის უკუსვასთან დაკავშირებით და უსამართლო სტატუსის არ მინიჭებასთან დაკავშირებით. როცა საზოგადოების დაცულობა 75% იყო 2012 წლამდე, ეს საერთაშორისო კვლევებითაა და არა ქართული ოცნების სამეზობლოდან. Da, ეხლა არის 25%, ასე ეს მნიშვნელოვანი. Კორუფციასთან ბრძოლის კუთხით, როცა ქვეყანა არის რეიტინგში 51-ე, ამდროს უკრაინა არის 145-ე და მოლდოვა 62-ე და საქართველო მაინც ვერ ხვდება ამაში, მიუხედავად ომიც ვაწარმოვეთ ჩვენ რუსეთთან, ორჯერ ქონდა საომარი მოქმედება, ისე რომ ესაც ჩვენთვის არის იყო საფუძველი იმისა, რომ ჩვენთვის მოენიჭებინათ ეს სტატუსი, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, როგორც ჩანს დიდ სცენარში პატარა ქვეყნის ინტერესები ამ ხარეს არ შეიძლება საკუთარმა ხელისუფლებამ დააყენოს გლობალურ საჭადრაკო დაფაზე. Სწორედ ამიტომ ეს ხელისუფლება მიუღებელია, მაგრამ საზოგადოება დაიცავს ხელისუფლებას,
ხელისუფლება დაიცავს საზოგადოებას. Ერთად ჩვენ შევძლებთ ჩვენი ქვეყანა დავიცვათ და უპირატესი იყოს ამ ქვეყნის ინტერესები და არა ვინმეს ინტერესზე მოთამაშე ქვეყანა ყავდეს. Მადლობა. Დიდი მადლობა დიმიტრი ხუნდაძის პოზიციას ვისმენდით ჩვენ ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერის.